ილოცება შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუდებელი დახმარების ერთიანი საგანგებო ცენტრი 112 ვერც მაინებს რომ სულ სიკეთე აკეთოს ხალხისთვის აქციოს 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 მინდა დიდი მადლობა გადაუხადო პატრიარქს დალოცვისთვის და იმ სიტყვებისთვის, რაც მის მოუწმინდესობამ ჩვენ გითხრა. მისი თითოეული სიტყვა ჩვენთვის დიდი მოტივაცია არის და მინდა აღვნიშნო, რომ 112 მუდამ ხალხის სამსახურში არის. ყველა ოპერატორის სახელით ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. ჩვენთვის თითოეული ჩვენთაგანისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს მისი დალოცვა და იმედია, რომ შეგვეწევა და გაგვაძლიერებს ჩვენ მეტად საპასუხისმგებლო საქმეში.